თქვენ უყურებთ პირდაპირ საუბარს, ჩვენი სტუმარია ეკა ბესელია, ხალბატონო ეკა, მოგესალმებით პირდაპირ საუბრის სტუდიაში. ჩიტობის მე საუბრებით ფეს ვაფორებ. პირველ რიგში მინდა კითხო დღევანდელი აქციის შესახებ, რომელიც როგორც გავრცელდა ინფორმაცია, ჩაიშალა ადამიანების სიმცირის გამო. ასე იყო? დღეს უფლება დამცველებმა სანახაობრივი, მე ვფიქრობ ძალიან საინტერესოდ გამოხატული ფორმით აჩვენეს, რომ ქვეყანაში ადამიანის უფლებები ფეხქვეში თელება, რომ დღეს სასამართლო არის პოლიტიზირებული, რომ დღეს კონსტიტუცია არის მორგებული ნაციონალური მოძრაობის მიერ და ძალიან სიმბოლურად გამოხატული ფორმებით, მე ვფიქრობ, ძალიან კარგად ამეთყოლდა დღეს უფლებადამცველები და კარგად აჩვენეს მათ, რა ხდება ქვეყანაში ადამიანის უფლებების დაცვის კუთხით. ამიტომ მასშტაბზე არ იყო ეს აქცია გათვლილი იყო. ანუ ხალხი იმიტომ არ მოვიდა, რომ მათ ინფორმაცია არ ქონდათ, თუ უბრალოდ არაღელვებს საზოგადოებას და ადამიანის უფლებებს? მე არ ამგონია, რომ არაღელვებდეს ეკა საკუთრივ, როცა ყველას ეხება ადამიანის უფლებების შელახვა, როცაც საქართველოს ხდება ადამიანის უფლებების საერთაშორისო დღეს უამრავი უკანონო პატიმრით, 60-ზე მეტი პოლიტიკური პატიმრით, 200-მდე დაპატიმრებული ადვოკატით, გაცილებით უფრო მეტი უსამართლოდ ხელყოფილი ადამიანით, საკუთრება ჩამორთმეული ადამიანები, შეურაცხყოფილი ჯარისკაცები, გამოუძიებელი საქმეები, ჯარიმასაურავები, რომელსაც უბრალოდ ვეღარ იხდიან უკვე, უმწეო მდგომარეობაში მყოფი, სიღარიბის ზღვარს ქვემოთ მყოფი 1,000,000-ზე მეტი ადამიანი და რაც ყველაზე შემზარავია, მე დღეს როდესაც შევაჯამე წლის განმავლობაში მომხდარი ადამიანის უფლებათა დარღვევის ფაქტები, მათ შორის მედიაზე ზეწოლის ფაქტები და ბუნებრივია პირველი რაც ვახსენეს იყო ტელეკომპანია მაესტროს თანამშრომლების მიერ განხორციელებული ძალადობა, ტელეკომპანია თრიალეთის დირექტორის ნანიტაშვილის მიერ განხორციელებული ძალადობა, მაგრამ წლის ტრაგედია ალბათ არის ნანა ფიფიას შემთხვევა. ქალბატონი, რომელმაც თავი დაიწვა დემნილთა სამინისტროს წინ, იმიტომ რომ მისი უფლებები შელახეს. დემნილები დღესაც აგრძელებენ და დღესაც აგრძელებენ აქციას. მე ვფიქრობ, ამაზე უფრო ძიმე ფაქტი წლის განმავლობაში და ალბათ შეიძლება ეს იყოს საუკუნის ტრაგედიაც, ძნელად შეიძლება მოიხმო და თუ გადახედავ ვითარებას, რომ ეს არის ერთი, მაგრამ არა ერთადერთი შემთხვევა და ბოლო პერიოდში ადამიანების თვითკოლობის რიცხვი რო იზრდება, ესეც ხო გამოხატულება იმის, რომ ვერ უძლებენ უსამართლობას და უმწეო მდგომარეობაში ყოფნას. ეს იმას ნიშნავს, რომ რაც შეეხება დემილის მიერ თავის დაწვას, რაზეც თქვენ ახლა საუბრობთ, არ მოყვა საზოგადოების მხრიდან ამას ძალიან ისეთი აქტიური რეაქცია. იყო თუ არა თქვენი აზრით ეს ფაქტი იმის ღირსი, რომ თუნდაც აქცია მოწყობილიყო აი ამ მიზნით, ანუ ამ მიზეზით უფრო სწორად? ეკა ძალიან რატომ არ იყო საზოგადოების პროტესტი აქტიური? დღეს ფიქრობდი სხვათა შორის დიდი ბოდიში დავამატებ, არც თქვენ აქციებზე, რომლებიც გაზაფხულზე ჩატარდა, მაინც და მაინც ხალხის სიმრავლე არ იყო, პოლიტიკოსების თავს არიდებდნენ მოსვლას. რატომ ხდება ასე, როდესაც კონკრეტული თემა და უშუალოდ დევნილთა უფლებები? რატომ არ არის საზოგადოება და რატომ არ არის პოლიტიკური სპექტრი აქტიური? ეკა ეს არის რეალობა, როდესაც საზოგადოების ერთი ნაწილი მოიცვა შიშმა და რეპრესიების უკვე განხორციელებულმა ძალადობის ფაქტებმა, ან შესაძლო რეპრესიების განხორციელების ფაქტორმა ადამიანების ერთი ნაწილი გახადა აბსოლუტურად ინდიფერენტული. მეორე ნაწილი, რომელიც არის ზოგადად გულგრილი ამ პოლიტიკური პროცესების გამო და უბრალოდ დარჩა მაყურებელი და უკვე საკუთარი სახლიდან უყურებს მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებს და მოვლენებს, პრაქტიკულად ეს გახდა ძალიან ნოყიერი ნიადაგი იმისთვის, რომ სააკაშვილმა დღეს ილაპარაკოს ელექტრომობილებზე, ელექტრომანქანებზე, იოცნებოს, როდის დაჯდება მისი მთავრობის წევრები ამ ელექტრომანქანებში და რეალურად ადამიანის უფლებები უკვე აღარავის აღარ აღელვებს თითქოს. არც პოლიტიკოსებს, იმიტომ რომ პოლიტიკოსებს შეუძლებელი არ აღელვებს. აკეთებენ განცხადებებს თითქოს, მიმართავენ რაღაც ღონისძიებებს, მაგრამ აუცი, ეს შეიძლება ჟურნალისტების უბრალოდ შთაბეჭდილებაა, თითქოს ეს ყველაფერი, ანუ განცხადებები კეთდება განცხადებებისთვის და არა იმ შემართებით, რომ ამას რეალური შედეგი მოყვეს. ეკა, არ არის საკმარისი მხოლოდ განცხადებების გაკეთება. მე მართლა მიკვირს, რა ემართება ჩვენ საზოგადოებას, როდესაც მაგალითად ნანა ფიფიას
თვითმკვლელობის ფაქტის შემდეგ საზოგადოება იყო ინდიფერენტული, მათ შორის დევნილები. რამდენიმე ათასი ადამიანი, 100,000-ზე მეტი ადამიანი არის დედაქალაქში დევნილი, რომელიც კომპაქტურად არის ჩასახლებული, ხო უკვე გამოსახლებული, მაგრამ ეს ხალხი ფიზიკურად არსებობს. ყველა ხო არ არის რაიონში გადახვეწილი. მე უბრალოდ ვიყავი გაოცებული, როდესაც ამ ფაქტის შემდეგ ვერ ვნახე თუნდაც სოლიდარობა დევნილების მხრიდან. მე უფრო მეც გეტყვით, ამაზე არ მისაუბრე არსად, მაგრამ როდესაც საავადმყოფოში მივედით ჩვენ ქალბატონ ნანა სანახავად, მე ბატონ რეზოესაძე და გია ბურჯანაძე, არ ვიცი აი რა უთხრეს მისი ოჯახის წევრებს, ეკა მისი მეუღლე და ძმა ოჯახის წევრები არიდებდნენ თავს ჩვენთან შეხვედრას და ხედავდი როგორ სწრაფი ნაბიჯებით მიდიოდნენ დერეფანი გაიარეს რომ მორიდებოდნენ კამერებს და ამოქარიყო შეხვედრა. შესაძლებელია იგივე დევნილებს რაღაც რაღაც ასე ვთქვათ პრეცედენტებიდან გამომდინარე გაუჩნდათ იმის შიში რომ პოლიტიკოსები მათი სახელით სპეკულაციას ეწევიან, იყენებენ მათ სახელს. ცუდია თუ ეს განცდა, თუმცა მე არა აქვს ამეჭს საფუძველი? ალბათ აქვს ცალკეულ შემთხვევაში. და შესაძლოა სწორედ მაგას ვამბობდი, განცხადებები მეტიკეთდება ვიდრე შედეგი მათი უფლებების დაცვა. შედეგი სამწუხაროდ ვერ დგება იმის გამო, რომ საზოგადოება არ არის შეკრული. თუ ჩვენ ახლა პარალელებს ვავლებთ, თქვა რა ხდება ევროპის სხვა ქვეყნებსა და სოციალურ თემებზე, უსამართლობის თემაზე, მაგალითად საბერძნეთში, რომ სადაც ერთი წლის თავი აღნიშნეს დღეს იმ ახალგაზრდა ბიჭის გარდაცვალების, ისევ გამოვიდა ქუჩაში რამდენიმე ათასი ადამიანი, ისევ იყო საკმაოცეთი ფაქტები, ცეცხლის წაკიდება, რაღაცების დამტრო, პოლიციასთან შებრძოლება, ანუ ფიზიკური შეხლა შემოხლა. არ ავიწყებენ ხელისუფლებას იმ ერთ ფაქტს და არაძლებენ ხელისუფლებას საშუალებას, რომ მიუხედავად იმისა, რომ მთელი მთავრობა გადაყვა და გადააყენეს შინაგან საქმეთა მინისტრი და ასე შემდეგ, დღემდე თხოვენ პასუხს იმ ერთი ფაქტის გამო. არ ვლაპარაკობ რა ხდებოდა საფრანგეთში სულ ცოტა ხნის წინ, ხო რამდენიმე მილიონი ადამიანი გამოვიდა. თუნდაც სახალხო კრების ფარგლებში, ქალბატონო ეკა, თქვენ გახდით სახალხო კრების ფარგლებში კომაგი, სახალხო კომაგი. არ უნდა იყოს სახალხო კრების ერთ-ერთი კომპეტენცია ის, რომ აი ასეთ შემთხვევაში ძალიან კონკრეტული მოთხოვნებით მოაწყოს თუნდაც აქცია, იმიტომ რომ ეს არ არის აქცია ზოგადი მოთხოვნით გადადგეს მიხეილ სააკაშვილი, ეს არის ძალიან კონკრეტული და ასეთი აქციები იმართება მსოფლიოს ყველა ცივილიზებულ ქვეყანაში. არ უნდა იყოს ეს სახალხო კრების მთავარი კომპეტენცია? უნდა იყოს და სწორედ ამიტომ გაჩნდა მოთხოვნა სახალხო კომაგის შემოღების. რა არის სახალხო კომაგი? ეს არის ადამიანთა ჯგუფი, რომლებიც ენთუზიაზმით, ქველმოქმედებით იწყებენ ორგანიზებულად ყველა იმ ადამიანის უფლების დაცვას, ვისაც დღეს სჭირდება ფიზიკური, მორალური, სამართლებრივი თუ პოლიტიკური მხარდაჭერა. ეს საჭიროება განაპირობა ეკა იმ რომ როდესაც სახალხო კრების მომზადების პროცესი დაიწყო, მათ შორის ეს მხოლოდ ამ პროცესს არ ეხება, 2007 წლიდან დღემდე რომ პოლიტპატიმრები ვინ ციხეში არიან დღეს, ეს არის ის ხალხი, რომელიც ამ საპროტესტო აქციების ფონზე ან მის შემდეგ იქნა დაპატიმრებული. ბევრი ადამიანი გახდა ძალადობის მსხვერპლი. გახსოვთ თქვენ საზოგადოებრივი წესრიგის დამცველები გამოჩნდნენ, კორკოტაშვილი ხელმძღვანელობდა ამ ჯგუფს, იყო ძალიან საინტერესო პროექტი, სახალხო პატრული და სხვათა შორის აი ხა შემოვიდა საზოგადოებრივი წესრიგის დამცველთა ჯგუფი, ანუ პრევენციული ჯგუფი, რომელსაც გია ბურჯანაძე უხელმძღვანელებს, მე პირადად მეთხოვა პატრულის ალტერნატივა. დაახლოებით, თუმცა ეს იქნება პრევენციული ჯგუფები, ანუ მობილური ჯგუფები, რომლებიც ჩდებიან იქ, სადაც უჭირს ჩვენ თანამოქალაქეს. მაგალითად, რუსთავში იყო შემთხვევა, რომ ესაც პოლიცია მივიდა ერთ-ერთ ახალგაზრდა კაცთან დასაპატიმრებლად და იქ ჩავიდა მისი მხარდამჭერები, ადგილზე მისი მეგობრები, ახლობლები, მეზობლები გამოვიდნენ და არ გაატანეს ეს ადამიანი პოლიციას, აბსოლუტურად უკანონოდ ხდებოდა მისი დაკავება. ჩვენ უჭირდება ასეთი ფაქტები. მაგრამ ეს ერთეული შემთხვევაა, როდესაც ნამდვილად არ პოლიციამ უკან დაიხია, მაგრამ ისე რაბერკეტებით უნდა მოახერხოს ამ შემთხვევაში გია ბურჯანაძე. მე ხლა მაგალითად მე როდესაც ახლა დავიწყე წინააღმდეგეს მსგავს ფაქტებს ადამიანთა ჯგუფი. ან თქვენ რა ბერკეტები გექნებათ? მე ვფიქრობ, რომ აი ხა ვაკეთებ სტრუქტურას ჯერ თბილისში და მე რამდენიმე ქალაქში გავაკეთებ, ეს იქნება სამეგრელოში, ალბათ უგდიჩი სენაკში, ბათუმში, ვფიქრობ კახეთში, ვფიქრობ ქუთაისშიც და წყობ ეს სტრუქტურას უფლება დამცველებისგან. ძირითადად მე მაინც ვფიქრობ, რომ პრიორიტეტი უნდა იყოს ადვოკატები, იურისტები, რომელთაც აქვთ კანონით უფლებამოსილება, რომ შევინენ ყველგან ციხეში, საპყრობილეში, პოლიციაში. ანუ ადამიანს, რომელსაც დაჭირდება დაცვა და ის ხდება ძალადობის მსხვერპლი, ჩვენ ფიზიკურად მივიდეთ იმ ადამიანთან, ჩვენი ორგანიზებული ჯგუფები და შევეცადოთ ამ ადამიანის დაცვას. რეგიონში როგორ?
ფიზიკურად ეს იქნება სამართლებრივი ბერკეტით, ანუ ჩვენი იურისტები იქნება ასევე მობილური ჯგუფები და თუ ხედავთ რომ იქ დაკავება ან რაიმე ტიპის უფლების შელახვა, ეს არის აბსოლუტურად სპონტანური, ყოველგვარი კანონიერი საფუძვლის გარეშე, იმ ადამიანს ფიზიკურად მივეხმარეთ. აი გაუშვათ ხალხს ჩარტიშვილის შემთხვევა, გახსოვთ ხო ეგ? აი დევნილების აქციაზე, როდესაც პოლიცია აბსოლუტურად უკანონო დაკავებდა მას და დევნილმა ქალბატონებმა აჩვენეს საოცარი მაგალითი სიმამაცის და სიმტკიცის. არ გაატანეს პოლიციელებს ჩხარტი. მე რატო ვერ დააკავეს? თუ დამნაშავე იყო ჩხარტიშვილი და აკავებდნენ იმ ვითარებაში, არ მიეცა სხვა შორს პირველად ნახე, ცხუ ჩამოშებული გეგეჭკორდა, ეს იყო ძალიან კარგი სანახავი, როგორ აი როგორ აჩვენა იმ აქციაზე მყოფმა საკუთარი წუხილით გამოსულმა ადამიანებმა მაგალითი როგორ დაიცეს მათ მათი ერთ-ერთი ორგანიზაცია. მაგრამ ისეთ შემთხვევაში როგორც არის დაუშვათ ჯარის ნაწილებში ადამიანის უფლებების დარღვა ამას წინათ იყო მსგავსი პრეცედენტი. იქ თულია ეკა ამის ილუზია ჩვენ არ აგვაქვს რომ ჩვენ შევძლებთ ჩვენ შევიდეთ საჯარისო შენაერთებში და შემდეგ. თუმცა იმ ადამიანებისთვის სხვა ტიპის დახმარება შეიძლება, მაგალითად იურისტების ჩართვა, საერთაშორისო ორგანიზაციების მოხმობა, პოლიტიკური მხარდაჭერა, მორალური მხარდაჭერა. თუნდაც ალბათ ინფორმაციის გავრცელება და ინფორმაციის გავრცელება და ინფორმაციის გავრცელება ახლა პრინციპი ძალიან კარგი იყოს, რაც მაშინ ანამ გააკეთა. აი თავი არის რომ ჩვენ არ დავტოვოთ დაუცველი ეს ადამიანები, ვინც პრაქტიკულად ეს შიშველი ხელებით შერჩა რეპრესიულ მანქანას. ანუ ხალბატონო ეკა, თქვენი ინსტიტუტი, სახალხო ქომაგის ინსტიტუტი, ეს არის ომბუდსმენის ალტერნატივა? მე არ მინდა რაღაც ალტერნატივებზე ვილაპარაკო, მაგრამ მას ექნება ის ფუნქცია, რაც აქვს დამცველს. ის რასაც აკეთებს ბატონი ტუღუში, რომელსაც ყავს პრევენციული ჯგუფი და შედის ციხეებში და ამოწმებს იქ ვითარებას, ეს არის ერთი მიმართულება, მაგრამ ეს არ არის საკმარისი, როდესაც ლაპარაკია ამ ადამიანების ფიზიკურ ხშირ შემთხვევაში დაცვაზე, რომელიც მოდის შენთან აქციაზე და მე ბრუნდება სახლში და სწორედ სახლში მიმავალს ხვდებიან მას გზად. აი ამ ადამიანების დაცვა არის ჩვენი ვალდებულება. ამიტომ ვიფიქრეთ ჩვენ რომ პირველი რაც უნდა იყოს კმედიტი და ბუნებრივი ეს არ არის მხოლოდ ფორმალური ინსტიტუტი, მე არც დაუშვებ იმას რომ კომაგის ინსტიტუტი გახდეს მხოლოდ ფორმალური ინსტიტუცია და მეტი არაფერი, მე ვფიქრობ რომ ეს უნდა გახდეს ძალიან პრაქტიკული უფლებებით აღჭურვილი და კმედიტი მოძრავი, შედეგზე ორიენტირებული და დაინახავენ ადამიანები რომ ჩვენ გავხდებით მათი კომაგები უკვე რეალურად. მე ამას ისედაც ვაკეთებდი, ხო გულწრფელად გითხრათ, უბრალოდ ჩემი ფორმატი შეიძლება იყოს რამდენიმე სეგმენტისკენ მიმართული და მაინც ის მასშტაბი არ იყოს, რა მასშტაბიც ჭირდება დღეს რეალობას, ამიტომ მე იმედი მაქვს რომ უფლება დამცველები, რომლებთანაც მაქვს კონსულტაციები, ადვოკატები, ასევე უბრალოდ ადამიანები, რომელიც ენთუზიაზმით მოდიან, მათგან გაკეთება ძალიან კარგად ორგანიზებული სტრუქტურები და მე შევძლებ ამ ხალხთან ერთად რამდენიმე ადამიანის რეალური კომპლექსი გავხდე. როგორ ფიქრობ, დაგეხმარებათ თუ არა ომბუდსმენი? და საერთოდ, იმიტომ რომ მას რეალურად გააჩნია ბერკეტები თქვენგან განსხვავებით, უფრო მეტი ოფიციალური ბერკეტები და გარდა ამისა, როგორ ფიქრობთ, რამდენად დამოუკიდებელია დღეს საქართველოში ეს ინსტიტუტი? ომბუდსმენის რაიმე სახის ეწო პოლიტიკური ზეწოლისგან. ომბუდსმენის ინსტიტუტი გაცილებით უფრო სამართლებრივი, მეტი სამართლებრივი ბერკეტით არის აღჭურვილი, ვიდრე ვთქვათ მე, თუნდაც მე ვამბობ ჩემზე, იმიტომ რომ მეც მაქვს სამართლებრივი ბერკეტი. მაქვს დაცვის საქმიანობის უფლება და ბუნებრივი ეს გაძლევს შესაძლებლობას, რომ ბევრ საკითხზე, ვთქვათ, პროფესიულ თვალსაზრისით ჩაერიო. მაგრამ თავისთავად ომბუდსმენის ინსტიტუტს, რომელსაც სპეციალური ჯგუფები ყავს, რომლებიც ციხეებში შედიან, ძალიან ხშირად მაქვს მათ კონტაქტი და ურთიერთობა. მაგალითად, როდესაც ქსანში პატიმრების, თქვენ ეთერში საუბრობდით ამაზე, ქსანში პატიმრების ცემის ფაქტი იყო, რამდენიმეჯერ დაფიქსირდა შემთხვევა. მაშინ ჩვენ ძალიან აქტიურად ჩავრთეთ ომბუდსმენის ოფისი, მათ დაიწყეს ინტენსიური პრევენციული მუშაობა იმ დღეებში და მართლაც გარკვეულწილად დაიძრა ეს პროცესი. ძალიან საინტერესო იყო მათი ბოლო რეკომენდაციები კალმახელიძის სახელზე, როდესაც ტუბერკულიოზი დაავადებული პატიმრების უფლების დაცვაზე იყო ლაპარაკი. მე ვიცი რომ არც კალმახელიძის უწყება არც სახალხო დამცველის ოფის არ წყალობს და მათ მიმართაც არიჩენს სათანადო ყურადღებას. ყოველ შემთხვევაში მის თქმა მინდა რომ კომუნიკაცია და თანამშრომლობა არის აუცილებელი, იმიტომ რომ ამოცანა ის კი არ არის რაღაცა უწყებების ალტერნატივა შევქნათ ჩვენ და დავირქვათ სახელები ვიღაცის, ვთქვათ,
მეტად გასაბრაზებლად ან გამოსაფხიზლებად. ამოცანა არის ის, რომ ადამიანის უფლების დაცვა არის მართლაც პრიორიტეტი ქვეყანაში და შევძლოთ ერთობლივი ძალისხმევით მოვერიოთ ამ პრობლემას. მაგრამ თუ შეგიძლიათ დაასახელოთ, თუ გახსენდებათ რაიმე კონკრეტული ფაქტი, როდესაც ომბუდსმენი არ იყო საკმარისად აქტიური, ან საერთოდ იგნორება გაუკეთა ასეთ ფაქტს?